დღეს ხელოვნების უნივერსიტეტში მიმდინარე გამოცდა შეფერხებით ჩატარდა. ერთიანი ეროვნული გამოცდების პროგრამის ფარგლებში ჩატარებულ შემოქმედებითი ტურის საგამოცდო პროცესს ხელი ელექტროენერგიის შეწყვეტამ შეუშალა. უნივერსიტეტში ამბობენ, რომ დავალიანების დაფარვის შესახებ ენერგოპრო ჯორჯიესგან 22 ივნის სიტყვერი გაფრთხილება მიიღეს. დავალიანება 29000 ლარში ადგენს. ხელოვნების უნივერსიტეტი გამოვალ მდგომარეობაში მიმდინარეობს ეროვნული გამოცდების შემოქმედებითი ტური და გამოცდა არის ჩაშლის პირას მიყვს მისული. ეხა არის რამდენიმე საბუთი, იმას ვამზადებდი კიდე თბილისში, გადასაგზავნი ვარ თბილისთვის ბოლოა და ანგარიშებია გასაგზავნი უამრავი, რაც არის აქ კომპიუტერებში და ვერაფერს ვახერხებთ იმის გამო, რომ მთავრობამ ენერგო პროჯორჯიამ უბრალოდ გაგვითიშა შუქი. უნივერსიტეტში აცხადებენ, რომ ვალდებული არ იყვნენ აღნიშნული დავალიანება დაეფარათ. უნივერსიტეტი დადგა სამწუხარო ფაქტის წინაშე, გაითიშა დღეს ელექტროენერგიის მოწოდება. ეს მოხდა ორი დღის წინ გაფრთხილების, ზეპირი გაფრთხილების საფუძველზე და ამ გაფრთხილებით აღმოჩნდა, რომ თურმე ენერგოპრო ჯორჯიასთან დავალიანება ჰქონია. ამთავრობის მაშინდელ აპარატს ამ გაუგებრობის გამო ორ დაწესებულებას შორის სარალდება უნივერსიტეტი, რადგან ამჟამად მიმდინარეობს ერთიანი ეროვნული გამოცდების შემოქმედებითი ტურები. ეს შედეგები გადასაგზავნია თბილისის საგამოცდო ეროვნულ ცენტრში. შეგახსენებთ, რომ შენობა ხელოვნების უნივერსიტეტს 2012 წლის ოქტომბერში გადაეცა. აღნიშნული პრობლემა იმავე წელს წამოიჭრა, როცა დავალიანების გამო უნივერსიტეტში სასწავლო პროცესი შეფერხებებით მიმდინარეობდა. როგორც უნივერსიტეტის რექტორი ამტკიცებს, ენერგოპრო ჯორჯიესთან ხელშეკრულება მთავრობას აქვს გაფორმებული, რასაც აჭარის განათლების სამინისტროში უარყოფენ. სამწუხაროდ სამართლებრივი დოკუმენტი იმისა, რომ აჭარის მთავრობამ ამ ტრანსფორმატორის თანხა უნდა ანაზღაუროს, არ არსებობს. ეს როგორც ჩანს მოხდა მაშინ, ვთქვათ, ზეპირი გარიგების ფორმით, შემდეგ ეგ დოკუმენტაციაში არასახულა. ჩვენ ყველანაირად ვეცდებით, რომ ენერგოპრომ განაგრძოს ისევ ელექტროენერგიის მოწოდება. სამართლებრივად ჩვენ ხედავთ იმას, რომ უნდა მოხდეს აღნიშნული საქმის სასამართლოში გადაწყვეტა და თუ დაევალდებულება აჭარის მთავრობას აღნიშნული თანხის გადახდა, შემდეგ შესაძლებელი ამის გაკეთებით. დენის მიწოდება უნივერსიტეტს 2 საათის დაგვიანებით აღუდგა. ენერგოპრო ჯორჯიაში აცხადებენ, რომ უნივერსიტეტს გამაფრთხილებელი წერილები სისტემატურად ეგზავნებოდა, რასაც რეაგირება არ მოჰყოლია. ოფიციალური წერილებით იმის შესახებ, რომ მიდიოდა გამაფრთხილებელი წერილები იმის შესახებ, რომ დავალიანება არსებობდა და თუ არ გადაიხდიდნენ ელექტროენერგიის მიწოდება შეუწყდებოდა. რა თქმა უნდა, რეაგირება არ მოყოლია და დღეს სამწუხაროდ მოხდა ელექტროენერგიის შეწყვეტა ამ შენობისთვის. არის აპირება იმისი, რომ მოხდება თანხის გადახდა. რა თქმა უნდა, ჩვენ აღუდგინეთ ელექტროენერგიის მიწოდება. ენერგოპრო ჯორჯიას ინფორმაციით, ხელოვნების უნივერსიტეტისთვის ელექტროენერგიის მიწოდების აღდგენა მას შემდეგ მოხერხდა, რაც კომპანიამ მთავრობის ჩარევით გარანტიის მიღება მოახერხა.